ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი რო იყოს ამ ამინდში, არ ჩავწერდი არავითარ კლიპს, რო არ იყოს ძალიან სერიოზული საკითხი. ახლა ჩავხედე ჩემ ახლობელს, გავყევი ერთ-ერთ კლინიკაში და პარალელურად ჩავხედე მონაცემებს სიმსივნეების შესახებ საქართველოში. და ეს მონაცემები რეკორდულად იზრდება ყოველ წელს. ანუ 2016 წელთან შედარებით წელს, 2023 წელს, ანუ 10 წელი არც არის გასული, დაახლოებით 1800 შემთხვევით მეტი სიმსივნეა საქართველოში ოფიციალურად დაფიქსირებული. ეხლა ეს გამოვლენას უკავშირდება თუ ეკოლოგიას, ამაზე მსჯელობა ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად გვჭირდება ჩვენ. კონსტიტუციის უფლება არის, კონსტიტუციით უზრუნველყოფილი ჯანდაცვის უფლება და გარემოზე ინფორმაციის ფლობა. ამიტომ ეს არის საკითხი, რომელიც უგულებელყოფას არანაირად არ ექვემდებარება.